საქართველოს პრემიერ-მინისტრი ოპონენტებს ეკონომიკურ ვითარებასთან დაკავშირებით აჟიოტაჟის დასრულებისაკენ მოუწოდებს. ირაკლი ღარიბაშვილი ოპოზიციის წარმოადგენლებს მიმართავს, თუ ისინი რეალურად არიან დაინტერესებული და განიცდიან ქვეყანაში წლების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებს ვითარების დაძაბვას შეწყვიტონ. პირდაპირ ეთერში სრულად გთავაზობთ საქართველოს მთავრობის მეთაურის კომენტარს. მართლაც გამოუგნებელია ის აჟიოტაჟი, რომელიც ატეხეს ჩვენმა ოპოზიციურმა ძალებმა. თუ ისინი რეალურად არიან დაინტერესებული ხალხის მდგომარეობით, თუ ისინი რეალურად განიცდიან იმ ყოფას, რომელიც დღეს არის საქართველოში, წლების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებს თუ ისინი რეალურად განიცდიან, მე მინდა მათ მივმართო, რომ შეწყვეტონ აჟიოტაჟი. ჩვენ გუშინ ვიხილეთ, რომ პარლამენტში შედგა ძალიან ცივილურ ფორმებში საკომიტეტო მოსმენა, ნახეთ, რომ ეკონომიკის მინისტრი იყო წარმოდგენილი, ფინანსთა მინისტრი, მათ ყველა კითხვას გასცეს პასუხი და ჩვენ გავაცანით ჩვენი ხედვა, თუ როგორ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. გასულ წელს იყო ძალიან პოზიტიური წელი, მაგრამ წელს ვინაიდან მთელ სოფლიოში არის რთული ვითარება და განსაკუთრებით ევროპაში და ჩვენ სამეზობლოში, რუსეთში, უკრაინაში, ჩვენ ვერ ვიქნებით გამონაკლისი. ჩვენ ვართ პატარა ეკონომიკა, პატარა ქვეყანა ვართ და რა თქმა უნდა ვართ მიერთებული ამ სოფლიო ეკონომიკასთან. და ბუნებრივია ისე როგორც სხვა ქვეყნები ჩვენს ქვეყანაშიც ეს ნეგატიურად აისახა მიმდინარე მოვლენები. ასე რომ ეს არის ჩვეულებრივ ფარისევლობა, რაც ისინი აკეთებენ. თქვენ ნახეთ დღეს რაღაც ჯერ სხვამ მოინთხოვეს, შემდეგ დანიშნეს ორჯერ ეს თუმცა ვერ დანიშნეს და გაუგებარი აბსოლუტურად. წერით ჩვეულებრივი ფარისევლობა. ისინი არ არიან დაინტერესებული ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ბედით, მათი პრობლემებით, მათი ამოცანა რო კიდევ უფრო დაძაბონ არცებული ვითარება ქვეყანაში. ეკონომიკა სჭირდება 7 გარემო სჭირდება რეალური ქმედება და არა აჟიოტაჟი და რაღაც გაუგებარი ყვირილი, რომელიც არავის არ სჭირდება. მოსახლეობას არ სჭირდება ყვირილის მოსმენა. მოსახლეობა სჭირდება გაიგოს თუ რას აკეთებს მთავრობა. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, არა მხოლოდ ოპოზიციურ ძალებს, არამედ თქვენ ჟურნალისტებს, რომლებიც ჩართულები ხართ ამ ქაოსში და ქმნით რეალურ ქაოსს ქვეყანაში. ეს არის ჩემი რეალური მოწოდება და მე გთხოვთ, რომ ვინც ხარ დაინტერესებული რეალურად, რომ გაიგოთ თუ რას აკეთებს მთავრობა ამ სიტუაციიდან, ასე ვთქვათ, გამოსვლის კუთხით, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ინფორმაცია მიიღოთ.